უნდა აკადემიაში მოვიკვიოთ და სოფო ამას ის ხელოვნები, რომლის ზურგს უკან არის შემოქმედება. თუ არ არის შემოქმედება, რა უნდა ასწავლეთ? სოსომ და მისმა მეგობრებმა, რამოდენიმე კაცმა, მე ახლა ყველას ვერ დავასახელებ, შეიძლება ვიღაცა გამოგჩა. დაუდგეთ სათავე ნამდვილ ქართულ მჭედურობას. მას გამოუჩნდა მერე ძალიან ბევრი მიმდევარი. მან აღზარდა ძალიან ბევრი ოსტატი. ეს არის ჩვენთვის ნამდვილად დღესასწაული, ის იყო აკადემიის რექტორი 11 წლის განმავლობაში და მას ძალიან დიდი ღვაწლი აქვს საქართველოს აკადემიის არსებობაში, ის რომ დღეს აკადემია აგრძელებს თავის არსებობას, ძალიან დიდი დამსახურება არის ბატონ სოსო ხოიამბაცი და მთელი სახელმწიფო საკუთრივ აკადემიის. მეც ერთ-ერთი ჯგუფი ვიყავი აკადემიაში ისმენს. მიწია რექტორობა 92 წლიდან 2003 წლამდე, ეს ძალიან მძიმე პერიოდი იყო თავისუფლად და შეძლო აკადემია მაინც სასწავლო პროცესი დაკრედიტებული იყო და აკადემიური განათლება წასულიყო. ეს მთავარი მაგალითი ის არის, რომ აკადემიას თავისთავად შეესრულა გადახვედა 90 წელი. ამ წლების მანძილზე აკადემია უკვე ჩამოყალიბდა თავდე პროფილის ძალიან მაღალი კლასის სამხატვრო სასწავლებელი. მე მაინც დღემდე ვიტოვებ იმ იმედს, რომ აკადემია ამ სასწავლო ხარისხით აკადემიური განათლებით უფრო მეც და მეც მოქცევს.